მოგესალმებით, ვიცით რაცა ტელე მაყურებლობა ყავ შემოგიერთდით პირდაპირ ეთერში გრძელდება გადაცემა შუადღე ქუთაისში გახლავართ თქვენი მონამორჩილი ნანა და მუშაობ მხოლოდ და მხოლოდ თქვენთვის ერთი მოტივით შეგვქნათ კარგი განწყობა მოკეთ თუ კი თვალყურს გვადევნებდით და გვეყურებდით ორ შაბათიდან პარასკევი არა და ხუთ შაბათი რატომღაც გონია და დღემდე ამ წამამდე მაგ გამშჭალული გონებაში რომ დღეს პარასკევია და ბოდიშ მოგიხდით ამ ყველაფრისთვის იქნებოდით ინფორმირებული რომ საკმაოდ მძიმე თემებით იყო მთელი კვირა დახუნძული ასე რომ კარგი იქნება თუ კი ამინდი ხელს გვიწყობს არაჩვეულებრივი რომანტიზმი ცავსე ამინდი გვაჩუქა 10 მაისმა წვიმიანი ნაწილობრივ თბილი და გადაცემაშიც არაჩვეულებრივი ბიჭი გვყავს სტუმრად ბატონი გაგა გოგრიჭიანი პოეტი ალბათ თქვენთვის ყველასათვის კარგად ნაცნობი და შესაძლოა წარდგენა არც კი სჭირდებოდეს მაგრამ ყოველი შემთხვევაში თუ კი არ იცნობთ ეხლა მოგეცემათ საშუალება გაიცნოთ ეს ახალგაზრდა პოეტი რომლის შემოქმედება მესა რომ ვთქვათ ინტერნეტ სამყარო რაკნა მოიცვა ასრული ინტერნეტ სამყარო არ ვიცი მოკეთ მოგესალმები გაგა შუადღემ შედობისა დიდი მადლობა რომ მოხვედი მობრძანდი დიდი მადლობა თქვენ რომ მომიწვიეთ გადაცემაში და გავწითლდი ლამის ისე წარმოადგინე ამისათვის ლექს დავიმსახურებ ალბათ გადაცემისულობის თუ რა გადაცემებს მიღვა მოკეთ მოდი ვახსენე და ძალიან ბევრი ადამიანი გიცნობს ალბათ ხო სოციალურ ქსელში რაც დავიწყე, ანუ ვიდეოების ატვირთვა, იმის შემდეგ საკმაოდ ბევრმა ადამიანმა გამიცნო რასაკვირველია. მოდით ცოტა ხნით გადავდოთ გვერდზე სოციალურ ქსელი, რომელიც ყველას გულებში და გონებაში არის შემოჭრილი და მოდით დავიწყოთ სოთავიდან. გაგამ როდის პირველი მუზას როდის იპოვა, რამდენი წლის წინ მოხდა ეს ყოველივე და ლექსი რომელიც დაწერე. ხომ არ გახსოვს შემთხვევით? ალექსი რომელიც დავწერე არ მახსოვს ძალიან დიდი ხნის წინ იყო დაახლოებით უკვე 8 წელია რაც ლექსებს წერ და მუზა ანუ ასე ვთვლი მე ჩემს პოეზიას მუზა არ ჭირდება ნუ ზოგადად ისეთ თემებზე წერ ლექსებს ანუ ძირითადად ვცდილობ აქტუალურ თემებზე დავწერო და ამიტომ ამას მუზა რასაკვირველია არ ჭირდება რა არის შენთვის პოეზია აი პოეზიაზე ერთ რაღაცას ვიტყვი ბრძანა პოეზიაში დაკარგვა ნიშნავს ომში წასვლას და არ დაბრუნებას. ავადმყოფობა ეგონათ ბიჭო ლექსების ტანზე გამონაყარი შორით მიცურავს ვრცელი ნაპირი ანზაფრინველი ანზას უზუნებს რა უნდა პოეტს ოღონდ დაპირდი და ნურასოდეს ნუ შეუსრულებ. აი მე კაგა ესე რომ თქვა ეხა ეს რომანტიკული ამეთი ჩემსაც იმოქმედებს შეიძლება კურცხალიც კი გადმოგორდეს ჩემს თვალზე და ასე რომ ესეთ რაღაცნაირ ლექსებს ნუ წაიკითხა. კაგა მოდი მითხარი შენი საყვარელი პოეტი ვინ არის ანუ ჩემი საყვარელი პოეტი რასაკვირველია ლადო ასათიანი გალაქტიონი და თანამედროვე პოეტებშიც გამოვარჩევ ბათუმელი პოეტი ბიჭების შემოქმედებას რომლებიც ძალიან კარგ ლექსებს წერდნენ და პირადად მე მეგობრობ ხოლმე ბათუმელთან ერთად შენ ხშირად ხალხ თქორმე ჩართული ეგრეთ წოდებულ პოეზიის საღამოებში მოდი მითხარი ეს ყველაფერი ხდება მხოლოდ ქუთაისში თუ გადიხარ დედაქალაქში ბათუმში და სხვა რასაკვირველია ანუ მხოლოდ ქუთაისში არ შემოვიფარგლები ცდილობ სხვა სხვა ქალაქებში ჩავიდე უახლოეს მომავალში გეგმა ბათუმში ჩავატარო პოეზიის საღამო თბილისშიც ახლა ვიყავი ახლა ხანს დაახლოებით აი რამდენიმე ხნის წინ სტამბულში ვიმყოფებოდი ემიგრანტებთან ჩავატარე პოეზიის საღამო და პირობას კი დაოდევი როცა ჩავდიოდი რომ როდესაც ჩამოვარ ყველა თქვენგანს აუცილებლად ჩაგეხუტებით თქო და მართლა ყველას ყველა თითოეულ მათგანს აი ჩავეხუტენ თელი და ის ენერგიით დამოხტული მოდი გითხარი რა ემოციები წამოიღე აუ ძალიან არ შემიძლია ხა ასე სიტყვები თქო ძალიან ძალიან მაგარი ემოციებით ჩამოვედი მართლა სხვა მქონდა აი ემოციებს ხომ არ ფიქრობ რომ კლავ შეიძლება წახვიდე და გაახარო ემიგრანტები? არ არის გამორიცხული, პირიქით, ჩემთვის ძალიან კარგი იქნება, ნუ როდესაც ჩავალ მათთან, თან სანამ ჩავიდოდი, მანამდე ცოტა სხვანაირი წარმოდგენა მქონდა და როდესაც ჩავედი, უფრო რასაკვირველია, როდესაც არა, როდესაც ხედავ ადამიანს პირადად და თან როგორ ცხოვრობს იქ, აი როდა გინახავს ქართველს მით უმეტეს და უცხო ქვეყანაში, მისთვის არის ყველაფერი და აუ მართლა ემოციების სხვა იყო. კაკა, მოდი კონინტ რო დადგა პირველი ლექსი წაგვიკითხო, დამპირდრო დაახლოებით 4 ლექს გავიმეტებო, არ ვიცი, დაამატებ თუ მოაკლებ რაოდენობას, მაგრამ შეგიძლია რიგით პირველი მათგანი გავხარო ჩემს ტელემაყურებლებს გოლი. პირველი ლექსი წავიკითხავ დედაზე. დიახ. ჩემს კაცობაში პირველად ვარ ამაყი ხოლო. ის ზუსტად ვიცი, გაზაფხულს რომ უნდა მერცხალი არ ვარ შეშლილი დამიჯერეთ ჩვენ ღმერთთან ცხოვრობთ ღმერთთან რომელსაც გაჩენიდან დედას ვეძახით იმ გათენებულ ღამეებს დღეს ტკივილით ვუმზერ
ბუნზერ კი არა, შინაგანად მანგრევს განვიცდი და ერბო კვერცხიც რომ შევიწვათ ამ ხელის გულზე, ჩვენ დედის ამაკს ხალხო, მაინც ვერ გადავიხდით. ჩვენზე ფიქრებით, დააბიჯებს სულით მართალი, თავისებურად შეუმჩნევლად დატარებს სევდას, რა სამი მარტი, რა დღეების ჩამონათვალი, ჩვენი ცხოვრების ყოველი დღე ეკუთნის დედას. მაგიჯებს უცხოდ შერხეული ყოველი წამი, რომელიც ახლა ჩემს ტკივილებს კვლავ შემოსვია, ხმამაღლა ვამბობ, ყველა დედა უკვდავი არის და ყველა დედა ვიცი, უფრთო ანგელოზია, ემიგრანტ დედებს ქედს ვუხრი და ფეხქვეშ ვეგები, თქვენ გმირები ხართ და ყოველთვის ჩემთვის იდიდებთ კვლავ შვილთან ყოფნის დაშორების უცხო ხედები, მე ჩემს მეორე დედებად გთვლით, შვილად მიმიღეთ, ზუსტად ვიცი რომ გულში რაც მაქვს ბოლომდე ვერ თქვი, ხო და მეწყება შინაგანი ყოფის წამება და დედისათვის დაწერილი ყოველი ლექსი, ყველა სტრიქონი დამიჯერეთ, მეცოტავებ. ჰალო კაკა, დარწმუნებული ვარ, თუ კი არ გიცნობ ჯერ ადამიანს შეუძლებელი ეს დაგინახოს და რაღაც დადებითი და სიმპათიით არ განიგჭოლო შენს მიმართ. ძალიან ძალიან მადლობა. არაფერს კაკა, მოდი გითხარი რა საქმეა, გარდა იმისა რომ პოეზიით ხარ დაკავებული. გარდა იმისა რომ პოეზიით ვარ დაკავებული, სწავლობ აკაკი წერეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ჰუმანიტარულ ფაკულტეტზე, სპეციალობა ისტორია ვარ მე-4 კურსზე. და წელს ამთავრებ უნივერსიტეტს. ფაქტურად დოსიე წარმოგვიდგინე კიდე რა. კაკა, პირველი ვიდეო, ეგრეთ წოდებული ლექსი თუ როგორ თქვია, ვიდეო როდის ატვირთე სოციალურ ქსელში და იფიქრებდი ატვირთვის დროს ან ძალიან მალე, რომ ეს ყველაფერი ესეთ აქტუალური გახდებოდა და ძალიან ბევრი ადამიანი დაინტერესდებოდა. პირველი ლექსი გადავიღე, მეუღლე მინდა რომ გიწოდო ამ ხამეს, ძალიან სპონტანურად და შემდეგ სოციალურ ქსელში ავტვირთე და მართლა ანუ ამ ხელა გამოხმაურებას მართლა არ ველოდებოდი და უბედნიერესი ვარ დღეს რომ ასე წარიმართა ყველაფერი. ეს იყო პირველი. ეს იყო პირველი ლექსია, მეუღლე მინდა რომ გიწოდო ამ ღამეს ასე. არ წაგკითხე. ვისთვის გინდა და მეუღლე რო გეწოდებინა კაკა? მეუღლე მინდა რომ გიწოდო ამ ღამეს. мама შენს თავდახრით მე შევთხოვ შენდობას. ვალსის ცეკვის დროს გადავრევთ სამთვარეს, სამივეს ჯინაზე გიწოდებ დედოფალს. ფიქრობ, დედა შენი იქნება ავსული. ალბათ მე მომხდება მისი ბოლოტყია, უნდა მოუტაცო გაზრდილი ასული, უნდა გავიმეტო რა ოქნა სიდედრია, დაძმას კი როგორმე მოთაფლავ ფერებით, ცხოვრება მასწავლა ნიღბების მორგება, მთელი სიცოცხლე გატარებ ხელებით შენს ოჯახს, დაეცა ჯეკპოტის მოგება, ტყუილად არ ვამბობ არასდროს არაფერს, ეს ბიჭი სიმართლეს გულწრფელად გპირდებათ, სასიძო გეძლევათ ბევრად უკეთესი, ვიდრე თქვენ ინატრებთ, ვიდრე თქვენ ჭირდებათ. არა თავდაბლური ლექსია, მაგრამ კაკა, ძალიან ბევრი მსურველი გამოჩნდა ადამიანი, ან თუ ეგრეთ წოდებული სასიდე დრო, რომელმაც ისურვა შენ არის ისე ლექსის განთავისუფლების შემდეგ. არ იცი როგორია? და ასე ჩემ თავზე საუბარი დამეთახვევით, რომ რთულია. აი საკუთარ თავზე საუბარი. არა, მე ვიძახი ლექსის ატვირთვის შემდგომ გამოხმაურება, როცა მოხმა. კომენტარი არ წაგიკითხავს. არ წაგიკითხავს? როგორ უნდა დავიჯერე, რომ არ წაგიკითხავს? კაკა, როგორია შენში საოცნებო ქალბატონი? ყველას ყავს თავისი იდეალი წარმოსახვა შეიძლება ბავშვობაში და მერე გამოგყვება ხოლმე. ეხლა ამჯერად ჩემი კრიტერიუმებით როგორია შენთვის საინტერესო გოგონა, ქალბატონი, მანდელოსანი? აი ასე ვერ ჩამოვთვლი რა კრიტერიუმებით უნდა შევაფასო. აი ის უნდა მოვიდეს მისი რაღაცნაირად და უნდა მომეწონოს და ვიცი, გავგიჟდე ალბათ მისი დანახვით. კაკა, ბოლო ვიდეო, არ ვიცი ეს რამდენად ბოლოა, ბოლო დროს ატვირთული, მაგრამ რეგულაციებიც არ დატოვე, უყურადღებოდ და ლექსი, რომელიც გოგოლი მაღაზიას მიუძღონი და ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვიეს. მითხარია, ბარატომ გაგიჭდა სურვილი, რომ ეს ლექსი დაგეწერათ. მოდი. ესე კარგად. რადგან პოლიტიკაში არ მინდა ხ გადავიდე. არა, ჩემი გადაცემის თემატიკაც არ არის პოლიტიკური, უბრალოდ ძალიან კარგია, რომ შევეცადე ანუ ამ თემას პოზიტიურად შევხებოდი და სწორედ ამიტომ გადავიღე ეს ვიდეო. არ სამ შემთხვევაში არ წაგეკითხავს კაკა კომენტარები, მოეწონათ თუ არ მოეწონათ? აა, ამ შემთხვევაში ანუ ცდილობდი უმეტეს ნაწილი წამეკითხა. და ანუ რა თქმა უნდა დადებითი ენერგია, ანუ დადებითი მუხტი იყო ჩემს მიმართ და აი გამიხარდა ძალიან. კაკა, ფიქრობ, რომ თავი ცხოვრების მანძილზე დაახლოები პოეზიას, თუ ეს შენი რაღაც ჰობია, რომელიც შეიძლება განვლოს და იფიქრო, რომ ისტორიკოსი შენში დიდი დოზით ის და სურს ისტორიკოსობას მიუძღვნა თავი? ასაკვირველია, ანუ რაც არ უნდა გახდე ცხოვრებაში,
რასაც არ უნდა მივახციო, ვინც არ უნდა ვიყო, ყოველთვის იქნება პოეზია ჩემს გვერდით. და აქვე მითხარი ყოველ წამს. ყოველ წამს. მეტიც. ყოველ წუთს. გაგა, ხომ არ აპირებ ან ხომ არ გაქვს შემთხვევით ლექსების კრებული და მე არ ვიცი ამის შესახებ. ლექსების კრებული ამ ეტაპზე არ მაქვს, თუმცა სამომავლოდ გეგმავ რასაკვირველია, თუმცა დროს და თარიღს ვერ დავასახელებ, რა თქმა უნდა. თუმცა დარწმუნებული ვარ, 8 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი ლექსის ავტორი ხარ. დამიგროვდა საკმაოდ ლექსების რაოდენობა რასაკვირველია. მოდი მუზების შესახებაც მითხარი. მოქმედებს კონკრეტული ადამიანი, ამინდი, განწყობა, ფერი, მუსიკა. აი მე პირადად მუზების არ მჯერა. აბა რა ხდება შენს თავს? როგორ ხდება? აი ხასიათი უნდა ქონდეს ჩაულებრივად, რომ ლექსი დაწერო რა. აი მუსიკალური ფონი აუცილებელია ჩემთვის. და რაღაც უბრალოდ ჩაულებრივად იწერება რა. აი მისით უნდა მოვიდეს რაღაც, მაგრამ მუზას არ ვეძახი ამას. როგორ ფიქრობ, რთულია ძალიან თვითდამკვიდრება? ანუ შენ შემთხვევაში გაუძალი ხო რამოდენიმე წელიწადს? ალბათ. და კიდევ აღნიშნა, რომ ჩემ თავზე ასე საუბარი და ისეთ კითხვები. აი, გეუხერხულება? გაგა, ხშირად ნიჭიერი ადამიანები, რომლებიც ჩემს გადაცემას სტუმრობენ, წყენით ამბობენ, რომ ქუთაისი ვერ ინარჩუნებს ხოლმე მათ ნიჭიერებას და ცდილობენ დედაქალაქში, ან უბრალოდ საქართველოს ფარგლებს მიღმა, მიაღწიონ იმას, რაც აქ ვერ გააკეთეს. შენ შემთხვევაში როგორ არის? ხომ არ ფიქრობ და განიხილავ, რომ ქუთაისში ვერ ხდება შენი რეალიზაცია და ფიქრობ, რომ სხვაგან წახვიდე? აი, ამ კითხვაზე გაგცემ ჩემი ლექსით პასუხს. აბა მე პასუხი ლექსით ვარ. პატარა ქალაქში ვიზრდები წლებია, საყვარელ სათვალედ მივიჩნევ რეიბანს. აქ არაფერი არ ხარობს, რატომღაც, მაგრამ იმედი გვაქვს გაისად მეიბანს, შინაურულად ვართ ყველა ერთად და ხადავში ვერთობით და ლევაც გჩვევია. სიტყვების დასასრულს ვიძახით სიმონს და არავის არ პარავთ ეს ლიჩნა და ჩვენია. არა გვაქვს კლუბი და პონტში ვართ ყოველთვის. ჯოკერის თამაშში მთავარი პარა. სავსია ქალაქი დილიდან, ხო მაგრამ საღამოს საერთოდ არავინ არა. პატივცემთ ქალებს და ვაფასებთ საოცრად. იუმორს ქაჩავთ და ხალხი ვართ მაგარი. და როგორც ჩვენ გვინდა საქმე თუ ისია, კი ვამბობთ კანეშნა რაზია ბაზარი. ხშირად ვაკითხავთ უბანში ზაპოჟნიკს, არ გვიყვარს ლამაზად ნათქვამი დალაქიც. ბევრია წასული ჩვენ რო ვთქვათ აქედან მაგენი სახელს კი ინახავს ქალაქი. ქორწილში ლიდერობს ქართული ცეკვები. პადრუგა დედოფალს რომ იწვევს დაისში. დაჭირვების დროს აქ იყვნენ მეფენი, თავს აფარებდნენ სულ ქუთაისში. ჩვენთანაც თენდება მამალის ყივილზე. ბევრი რომ დალიო, მაინც ხარ ფხიზელი. ვამაყობ ქალაქით, რომელშიც ვიზრდები. ვამაყობ რომ ქვია მე ქუთაისელი. მე ძალიან კარგია გაგა. აქვე მოდი ჩავეხოთ, კლუბი არ გვაქვსო და მაინც პონჩი ვართო. როგორ ერთობა გაგა, როდესაც თავის მეგობრებთან ერთად? რასაკეთებ ხოლმე მეგობრებთან? აი მაქვს ლექსში ხან ჯოკერს თამაშობთ? ხან ჯოკერს, შესაძლოა ზოგადად დიალოგი აღიქულოთ. ხან რას, ხან რას და ასე გადის დრო. გადის დრო და მაყოფილი ხარ დროის კაცი გასული. რა თქმა უნდა. მოდი გაგა, ვიძრე დაგემშვიდობებით ალბათ ბოლოსკენ კიდე ერთ რაიმე ლექს წაგვეკითხავ, რომელიც ფიქრობ რომ უნდა წაიკითხო, შესამომავლო გეგმებში რა შედის, რას აპირებ? ჩემ სამომავლო გეგმებში ვაპირებ კრებულის გამოშვებას, თუმცა ვერ დავასახელებ აი როდისთვის. სამომავლოდ გეგმავ რა თქმა უნდა. ქუთაისში ხომ არის გეგმება უახლოეს მომავალში, თუმცა და ქუთაისში მქონდა იყო პოეზიის საღამო წერეთლის უნივერსიტეტში, ერთი კვირის წინ პოეზიის საღამო. რომელმაც როგორ ჩაიარა? სული ანშლაგით. მართლაც კმაყოფილი ვარ. ბევრი გულშემატკივარი არის ყავს? გაგა. ყავს ეგეც წოდებული ფანები? არ ვიცი. როგორი თავმდაბალი ხარ? პოეზიის საღამოს ორგანიზებას ხომ არ გეკმა მაშინ, ამე თუ ესე გაბნევს ჩვენ სავსე საუბარი მითხარი. პოეზიის საღამოს ორგანიზებას ამ ეტაპზე არა. ანუ ერთი კვირის როცა ჩავატარეთ უნივერსიტეტში პოეზიის საღამო, ეხავ გეკმავთ სხვათა შორის ბათუმში. უახლოეს მომავალში. ძალიან კარგი. გაგა, ბოლო ლექსი წაგკითხე რაიმე, ძალიან გთხო. მე შენ მოგიტაცებ გესმის, მერე გადაუფრენთ პიზას. თუ კი არაგჯერა ლექსის ამას რეალურად ვიზამ, მერე ეიფელზეც ავართ, ხელი საკრავადაც მოხვალ, შემოტრიალდები უცებ ამბოხს, გადაგიქცევ კოცნად, მერე საჰაერო ბუშტზე, ხელებს ორნი ერთად გავშლით, როცა ღრუბლებამდე ავართ ლექსებს, წაგიკითხავთ საში, მთაშიც ვისეირნებთ, ხო და თოლშიც შემოვიტან შეშას,
მინდა უსასრულოდ მინდა ჩემი ანგელოზი ქერქვას სახლში მიმასპინძლებთ აღლილს მე ჩაგეხუტები კართან გეტყვი რომ გაღმერთებ ხო და რომ ჩემი გრძნობების ზღვა ხარ მე შენ მოგიტაცებ გესმის მერე გადაუფრენთ პიზას თუ კი არაგჯერ ალექსის ამას რეალურად ვიზამ ძალიან კარგი, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავი გადაცემის სტუმარი, იმედია კლავშავს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ეს ნიჭიერი ახალგაზრდა პოეტი, ისტორიკოსი გაგა გოგრიჭიანი გახლდათ გადაცემის სტუმარი, თუმცა დარწმუნებული ვარ რომ ბევრი თქვენთანგან იმას უკვე ძალიან კარგად იცნობთ. დღესაც მე დაგემშვიდობებით თქვენის ნებართვის, დარწმუნებული ვარ იმ რთულმა სიტუაციამ და თემამ, რომელიცაც გამსჭვალულია ბოლო დროინდელი რეალობა, ცოტათი მაინც მოგწყვიტათ პრობლემებს, განიმუხტეთ და შესაბამისად აი ამ განმუხტულ ნოტაზე დღესაც დაგემშვიდობებით წარმატებულ იღბლიან დღეს გისურვებთ, გახდით ნანა, შევხვდებით ხვალ ერთმანეთს, დიდი მადლობა თუ კი გვიყურებდით, გადმოერთეთ მეგაზე და დარჩით ჩვენთან ერთად, გმადლობთ ყურადღებისთვის, ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.